მოგესალმებით ძრუფასო მეგობრებო, ჩემი სახელია რეძერგი, aka League of Legends, და ამ ვიდეოში შემოგთავაზებთ League of Legends-ის full gameplay-ს, Trinity დაიწყო, რანკი დაიწყოს, მე მგონი მეხუთე თუ მეექვსე ეპიზოდს, და მეხუთე თუ მეექვსე ეპიზოდში ვითამაშებ Ezreal-ით, რა თქმა უნდა, რანკედს, ანუ Trinity დაიწყო, რანკი დაიწყო, არის რანკედების full gameplay, ესეთი სერიები მაქვს ან ეპიზოდები ჩემ ჩანელზე, რაც გინდა ის დაარქვით, თქვენ გულს რაც გაუხარდება, მოკლედ. Და ამ ვიდეოში მარ თქმა უნდა ისევ ძალიან ბევრს ვილაპარაკებ League of Legends-ზე რა და ანუ დღევანდელ მეტაზე, რაც ეხლა არის მეტაში ჩემთვის როგორ განვითარდა. ანუ ბევრი ხალხი მეკითხება რომ რატო აღარ თამაშობ League of Legends, Ezreal-ით ვიდეოს რატო არ ვაკეთებ? Ezreal-ით ვიდეოს არ კი არა, უბრალოდ ვერ ვაკეთებ. მიუხედავად იმისა რომ Ezreal-ი ერთ-ერთი ყველაზე კი დანერფილი არის ეხლა, ანუ ახალი დანერფილი არის. მაინც პერმაბანიადებს რანკედებში, რაც ძალიან გამაღიზიანებელი ჩემთვის. ვარუსი, ანუ მეინი, კარგად იცით ვარუსის ტრეილერი, მარჯვენა ხელი რომ მომაჭან, მე ვარუს აღარ ავირჩევ. და ეხლა ძალიან დიდი მუღამი მაქვს, რომ არიკი დავამეინო მოკლედ რა, ვინმე შეხო კარგ სუპორტს, ანუ ვიდეოების ყურება და ეგრე ბევრი ვიდეოს ყურება, მან აღდად მეზარება, ასე რომ ვიღაცნა ვთქო, რომ ერთი ხელი დამაკოუჩოს არიკის კარგი ვინმე რა, კარგი მოთამაშე ქართველი. ანუ იუზე შევალთეთ როულად. Და ანუ მეწავალ ADC და ისწავა ტარიკი და უნდა უყურო რას აკეთებს მოკლედ საკაიფოდ ბლომად. Просто кай ტარიკი ვინმე. ოპა. კიდე ხო? რატო არ თამაშობ საერთოდ ჯამში League of Legends და განსაკუთრებით რანკედებს რატო მოუკლე და თუ თამაშობ რატო ვარ ყოველთვის ნორმალებში ეხა გეტყვით. იმიტომ რომ ჩემი main role როგორც ის არის support-ი და ხან ანუ ADC support-ი, support-ი ADC, უფრო support-ი. ADC просто იმიტომ მომწეს რომ ნუ ხედავთ ის თამაშობ და მაგითო. მაგრამ სუპორტები, ანუ უმეტესად თამაშობთ ის როგორც აი სუპორტები რომლებიც იყენებდნენ არდენს, მაგალითად კარმა მომწონდა ძალიან, მაგრამ არდენტი რო იყო ძლიერი, კარმაც მაშინ იყო მაგარი. ეხა გააბანდეს არდენტი, კიდე სორაკა მომწონს ძალიან და ზილიანი მომწონს ძალიან, მაგრამ ზილიანი ეხა დიდი რაღაც საგიჟგიჟებით არ გამოჩე, უფრო მიდლეინზე თამაშობენ ბიჭები ძალიან ბევრს რასაც უყურებ ხოლმე. და მოკლედ მეტა არ მივარგა რა. ვარუსი მომწონდა ეგეც. ტრეილერი ნახეთ. რას დავამართეს სამხელა კაც? გული დამეწო, გულში ჩამარტყეს დანა. და კიდე ის იყო ძალიან მაგარი, რა ქვია, ანუ ჯინი, ჯინი არის რა. კარგი ჯინის თამაშით არასდროს არ გამოურჩეოდი. ყოველთვის ერთ ჯოულები ბუნკერი ვიყავი ჯინს რო ეხებოდა საქმე. მაგრამ კარგი სიახლე, იმედია ეზრულს კიდე არ დანერფავენ და იმედია დავარდება რა ეხა ბანრეითი ეზრულის. და უფრო მოუმატებ ლიგას შედარებით, რა თქმა უნდა. ეს ყველარია. აუ როგორ მიდოდა ჰილი დაიხარჯა თაო. ზერას მე ერთი რამე რო გაარტყას მოკლავ მაგას. მიდი ზერას. აბა შენიც. სია. ვაიმე, მინიონები. ღმერთო! აა, кайა. ეგეთ მომენტებში სუ პანიკა მეწება ხოლმე თაო. აუ ეზრელი კლიპტოთი რა მაგარი არის და აი პროსტა აი პერსონაჟი თამაშზე მომდის, მაგრამ ხახო სანამ ვიდეოს დავიწყებდით რაღაც თქმას ვაპირებდი რა და დამავიწყდა, ანუ ინდელაპარაკში რო შევყევი ლიგას და ხმარი მე გონი ცოტა ხმა დაბლა მოიცა. აუ რა ადვილია რანკედი ეზრელი, იმენა სასიამოვნო არის თამაში კლიპტოთი და ხო ძალიან დიდი კრედიტი ამ ვიდეოს გადაღებაში მიუძღვის ჩემ ძმაკაც, ანუ ჩემი ერთ-ერთი ბავშვობის ძმაკაცია, რომელიც ახალსაც რა თქმა უნდა ეხა სტრიმში არ ვიტყვი, ანუ ინგეიმ ნიკნეიმი როდოსის კოლოსი ქვია, მაგრამ რეალურ სახელს არ ვიტყვი, იმიტომ რომ მე Facebook-ზე დასერჩავს ხალხი. შეიძლება არ გაუსწორდეს და მაგიტო რა. აი ეს მაიკა დამიტრია ჩემმა ძმაკაცმა. ნახეთ, ანუ მაგიტო ვიყენებ Frosted Ezreal skins რა. რა ხდება კაცო, აქ ან enemy jungler-ი ვერ დავინახე. ეს ხوار უბერავს. ან ეს უდირი ხუთი ლეველი როგორა, ლისა ახია, რედი? აუ ლისტინი ზედი, აუ ამ თამაშს სერიოზულად უნდა მოვეკიდა და აუ. ჩემნაირ ლეგენდასაც კი შეიძლება გაუჭირდეს ამ თამაშის გაქერვა. Main Ezreal-ს კი აი ამ ხელში გამოშდება ძმაო, ერთი რთული ცხოვრება მაქვს თუ არა რა. ია ორზე რატომ აგაძლებული, ვინმე მაგას თუ მეტყვით? ვაიმე ზაია მე მგონი AFK-ი არის. და ფრიმინს დავითრევ ბიჭები. და ეგეც YouTube-ის ფრიმინს დავარქმევ ვიდეოს და გასწორებს. ოპა. კლიპტოტი ესი ძალიან მაგარი, ანუ კლიპტომასით რა. რეალურად ეხა რო უყურებ. თავიდან არ მომეწონა, ანუ მე პირადად ფრესტი ეთეკ მირჩენია, მაგრამ კლიპტომასი იმენა ჩადის ეზრულზე, ძალიან უხდება.
ნახე mana poti დავითრიე. ანუ დაჟე ძალიან მაგარი რა არის, იცი? ბევრი ეძრული მაგას არაკეთებს რა უყურებ. შეგელე ეს შეინახო რა ეს ფოთები და გაყიდო რომ მიხვალ. ანუ რეალურად და ოპიკდე 75 100 და 50 ანუ ფოთები ფოთებს რაფასიც აქვს რა ამებს როყითი ზუსტად არ ვიცი, მაგრამ რაფასიც სადღაც 30 ექნება ხო, ეგრეთ უნდა 30 გოლდი. 30 გოლდი უკვე ერთი მილიონი არის თითქმის. მაგა კუში არის. Oba. How is it? Sana mam video shianu frogorts kheda free win-i ari da ragatsas vilaparakeb ra. Dges uqurebdi e-sportsis turnirs moklet. Arasode san momtsonda vobshe fegburtis anu rogor gitkhat anu fegburtso sva khalti tamashobda ra. Realur fegburt qureba tamashi momtsos. Magram arasode sar tsarmovidgendi tu momeçoneboda feg anu sva adameni kompyuterze ro tamashobs mak fegburtis qureba. Da dges tamashobden FIFA-s tu imas, rakve PES egretsodebuls. Da ძალიან მომეწონა სხვათა შორის, ანუ კაი მუღამი ქონდა რა, ანუ კომენტატორებს კაი ხარისხით იყო გაკეთებული რაღაცები და მაგარი გამისტორდა მოკლედ. ანუ FIFA-ს ყურება ძალიან დამევასა, ფეხბურთის ყურება საერთოდ კომპიუტერში. ერგეთ ერთ-ერთ თამაშს მიეკუთნება Prince of Persia თამაში არასოდეს არ მომწონდა, მაგრამ ყურება მომწონს ძალიან მაგ თამაშის. კიდე Watcher-ის ყურება მომწონს და თამაში არა, და Uncharted-ის ყურება მომწონს, მაგრამ და თამაშის არა და ეხა შევიდა ფეხბურთი ერთ-ერთ იმაში ვარიანტში. სხვა სხვათა შორის შეიძლება დაიწყო კიდევაც ფეხბურთის ყურება, ანუ მაგრად მაინტერესებს. ანუ კომენტატორები რომ რაღაცას კომენტარს უკეთებენ, მოკლედ სულ სხვა მუღამს აძლევს ჩემი აზრით რა, რაღაცას. მაგათაც პროსტა უკომენტაროთ FIFA-ს ვერ უყურე, მაგრამ კომენტატორი რომ კომენტარს აკეთებს, ან ნორმალური ხარისხით, ან კარგი ხარისხით, სულ სხვა მუღამს აძლევს ვაფშე, ნუ ჩემთვის პირადად. ძალიან დამევასა მოკლედ ფეხბურთი, ანუ FIFA თუ PES-ი არ ვიცი რომელიც იყო. თან საქართველოს რომ ახსოვს ყველა ჩემი მეგობარი PES თამაშობდა ან FIFA-ს. მაგრამ ვინები არიან? გამორჩეული არაფერი არ მჭირდება. დავაი, დავიდა ძმაო. ბუცის მომცემს. ნახე, პროსტა რა მაყუცე ვარდო. დავაი მიდლეინზე. მე გონი ზაიერ სხვა ლეინს. არა, AFK-ი არის ყველა ვარიანტი. უაჟალი პირველად რომ მოგვდა ჟანა ეგონა რომ არ დაბრუნ, ვაი მე ჟანა რა საწყობს კაცო. ხო, შემიჩე, ხო ესაა, ბაზარი არა. შემიმჩნევია, ბევრი აკეთებს მაგას. დავაი, დავაი, ზერას შევედით. აუ ამ პერსონაჟის სახელსაც კი ვერ გამოვთქვამ. ისე. ოპა, დაიჭე. აუ, კაია რო ზერასი ყოს ახლა რა. ანუ სიჯი ძალიან ადვილი იქნება ჩვენთვის. აი ზერას ეგეთი პერსონაჟები მაგრად მევასება საერთოდ. ეს ნახე რას მიშურება ჩემი. ხო არ უბერავს ეს. სიჯზე რა პერსონ, ანუ მაგრად მევასება. აი ეზრელი არის სიჯზე კიდე მაგარი. პოუკ თიმ კომპი მოკლედ. მაგრად მევასება პოუკ თიმ კომპი. აი ნიდალი ბურღავს ხოლმე ტვინს. ისე ნიდალი როგორი იქნება ზოისთან ერთად მიდლეინზე ძალიან მაინტერესებს. ანუ ნიდალი ჯანგსი და ზოი მიძე მე მგონი რაღაც ძალიან საკაიფო იქნება. არ დამიჯეროთ შეიძლება მაგრად ხდებოდე. შემიძლია შევხტე. დაიჭი მეგობარო. კაი რა, ზედს მაინც აიღო თო. თავიდან კი მიფიქრე მიავიღე მეთქი, მაგრამ მე ზედისთვის მინდოდა მიმეც. თუ ზედი ასასინია ერთი თუ ოდნავ თუ გაიფიდა, მე სადაც გადავა იმას მოკლავს. აუ რა, კაი ფრივინი გაიჭიდა ძმაო YouTube-ზე. აი, ბილდი პაუერის პოტი მადევს. მიუხედავად იმისა, რომ კლიპ დამასი ჯერ კარგად ვერ გავიგე მაინც, რასაკეთებს იმით, რომ ვართამაშებ ბევრს. საერთოდ რა, ამ მეტაში იმ დროს ეძლევს ბანიადებს, როგორც თქვი. მაინც ძალიან მაგრად მევასება და ანუ სიამოვნებს გამოყენება. გამოდით, გამოდით ბიჭები. ეხა მივალ მანაფოთს გავყიდი, მანე ფულია, რამდენი 21? და 14 არ ნაგავიყოფილა კაც, მოგატყუეთ. მაგრამ სულ არაფერს ჯობია რა. მე მეგონა ცოტა ძვირი ეღირება და ერთი 30 მაინც. თუ 14 ძალიან ცოტა არის. დავაი, დავაი, შევედით. დაიჭი. დაიჭი. ეგ როგორ მომხდა ჩემს?
გველოდებიან. უდიდი რა მაგარი კაცია. Free goals მაძლევს არა და ეგრე კლიპტოზე რომ იდგას. ანუ ეხა ამეტაში კლიპტომასის წყალობით ეძრელს, ანუ პოუკით აქ ძალიან მაგარი ფასი რა. ანუ რო აპოუკებ. ა, მე მეკი სურენდერს მისდეს. მოკლედ ყველაზე ადვილი რანკედი რაც კი მითამაშია რა პუბლიკ. აი ესე უნდა ითამაშოთ მაო მეინი ეძრელით. რა ადვილი ცხოვრება მქონია ჩემი. მოიტა რა, სტაკები. მანას მოვიმატებ ხა. ზედი რომ მოკლაზე ხარ, აკაიფი. იქნებ არა მე არ მომკლა შემახინჯო. ვინ მომკლა? ა უდირმა მომკლა დაო. თაჟე ზონიაც კი მქონდა, პროსტა დამავიწყო და გამოყენება. ვა, საღო, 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 მაგრამ აი ხელი. კაი ხელი არ მიდის უბრალოდ ჯერ კიდე. ტიპები, აა FF-საც კი ვერ მისცემენ ჯერ 12 წუთში მოვიგეთ რანკედი ჩემი. რა საინტერესოა. ყველა რანკედი ერთი რო იყოს, წარმოიდგინე გავჩნდნენ რამალე ავიდა და ვაფშე ხახი. საია პროსტა ერთხელ მოკვდა და ტიპი AFK-ზე გავიდა, არა დაჟანა შემოვიდა სამწუთში. ანუ ერთხელ სიკვდილის გამო გაიბუდა ტიპი და გავიდა. კიდევ кай first pick Ezreal-ი ვიყავი და დავასწარ იმათ Ezreal-ის აღება. ანუ მე მომიწევდა რაღაც უაზრო pick-ის აღება და მაგიტო. ა ჯინსა ვიშედი ყველაზე ცუდ ვარიანტში. ილაო იარსაიდან. მეთქი ხა ჩაატარებს. იმედია დამამთავრებინებენ. არა, თქვენტროლებო. კუდი ვერ გამიშვი შენი. არ მომთავრებინებენ და ბეითი ხო? აა ნექსუსმა დამაბეითა და ინგენ ნექსუსი გამოიყენეს ჩემ დასაბეითებლად. Мать, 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 магари. Build this. A full tier is built in the damn metro. GG boys.